მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ გეიმ დეველოპმენტზე ვიდეოების დადებას და დღეს ჩვენი პირველი პროექტი იწურება ამ ვიდეოთი, ეს იქნება ბოლო ვიდეო ამ კონკრეტული პროექტის. ახალ პროექტზე მუშაობა უკვე დაწყებული მაქვს და ეს იქნება 3D თამაში. ვეცდები რომ დავამთავროთ და თან დემოც განახოთ იმ თამაშის შემდეგ ვიდეოში, სანამ უშუალოდ გადავალთ მასზე. ამ პირველ პროექტს რაც შეეხება, ვფიქრობ ნორმალური გამოვიდა, რა თქმა უნდა, რაღაცები აკლია, თუმცა პირდაპირ არ მინდოდა ყველაფერი მომეხალა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ვიცი რომ უმეტესობა ვინც მიყურებთ ხართ სრულიად დამწყები, ამიტომ ვცდილობ რომ რაღაც ლოგიკურად გასწავლოთ და განვითარდეთ თქვენც. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში უნდა განვიხილოთ აუდიო და აუდიო ფაილები, სხვადასხვა ეფექტები და ასე შემდეგ. სანამ გადავალთ ვიდეოზე, თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ეხლა რაც შეეხება აუდიოს, იუნიტისში აუდიო არის ძალიან დიდი და მსუყე საკითხი, ამიტომ აუდიოზე ცალკე ვიდეოს გავაკეთებ აუცილებლად, იმიტომ ბევრი ეფექტების გამოყენება შეგიძლიათ და ბევრი რაღაც high level ტექნიკების გაკეთება, რომელიც დაგჭირდებათ, როცა უფრო რთულ თამაშებზე გადახვალთ, თუმცა დღეს მინდა განახოთ აი ელემენტარული რომ დაგჭირდეთ ეფექტების დადება, მაგალითად ახტომისას და ინტროს გაკეთება, როგორ შეგიძლიათ მარტივად გააკეთოთ, ძალიან მარტივად. არაფერ რთული არ იქნება. პირველ რიგში იმის თქმა მინდა რომ აი assets folders რო უყურებთ ახლა ძალიან ცუდია ესე არეული როა ყველაფერი. ამიტომ გირჩევთ რომ ფოლდერები გააკეთოთ, შესაბამისები, მაგალითად სკრიპტებისთვის თავისი და ჩაყაროთ იმ ფოლდერებში ამ რესურსების ცალკე, აუდიოსთვის ცალკე და უფრო მობილიზებული იქნება ყველაფერი და ეხლა კი მარტივი გასაგებია სად რა არის, იმიტომ რომ ცოტა ფაილი მაქვს ამ assets folder-ში, მაგრამ როცა უფრო დიდ პროექტებზე იმუშავებთ, აი მერე რამის მიგნება ძალიან დიდი კოშმარი იქნება დამიჭერეთ. ანუ ფოლდერის გაკეთება თუ არ იცით, აქ assets folder-ის ცარიელ ადგილას დააკლიკავთ, create და folder. დააწერთ სახელს, რაც გინდათ, რა ვიცი, და ფოლდერი შეიქმნება, შეგიძლიათ ნებისმიერ რაღაც ჩააგდოთ. მოკლედ გადავიდეთ ახლა აუდიოზე და იმისთვის რომ აუდიო გქონდეს, პირველ რიგში გვჭირდება, რა თქმა უნდა, აუდიო ფაილები. ამიტომაც ამ საიტზე შევალთ, ეს საიტი ხშირად გამოვიყენეთ უკვე და გეცოდინებათ OpenGameArt-ზე და აი აქ შეგვიძლია browse-ში ვიპოვოთ sound ეფექტები და პირველი sound ეფექტი რომელიც მინდა არის ახტომისას, ანუ ფრენისას, ასე ვთქვათ. და აი აქ შეგვიძლია ჩავწეროთ გონი jump იყო რომელიც მომეწონა. და ეს platformer jumps დაინახავთ აქ, platformer jump-ის. იდეაში ნებისმიერი გამოყენება შეგიძლიათ, მოკლედ თქვენი არჩევანია, შეგიძლიათ გატესტოთ სხვადასხვა ეფექტები და რომელიც გინდათ ნებისმიერი გადმოიწეროთ. მე აი ამას გადმოვიწერ, უბრალოდ გადმოვიწერე, უკვე დავტესტე. zip ფაილით მოდის და გადმოწერის შემდეგ აუცილებლად ამოარქივეთ ეს zip ფაილიდან ფოლდერი და მე ამ ფოლდერში აი 11 ფაილია როგორც ხედავთ და აი მე მე-11 გადმოვიტანე მაგალითად იუნიტისში. პირდაპირ ხელს მოკიდებთ, როგორც სხვა რესურსებს გადმოვიტანეთ და ჩააგდებთ აქ. ხო, მე უკვე მაქვს გადმოტანილი, ამიტომ ერთ წელს წავშლი და აქ ექნებათ jump 11. და ბარე მეორეც ვიპოვოთ, მეორე მინდა რომ ინტრო იყოს ჩვენი, ისევ browse-ში შევალ და ამჯერად music-ში. და აი აქ რა platformers ჩავწერ ძებნაში. დავსერჩავ და აქედანაც ასევე ნებისმიერი შეგიძლიათ გამოიყენოთ აბსოლუტურად. მე მაგალითად, მე მგონი ეს გადმოვიწერე, კი, ეს და აქედან გადმოვიწერე ეს intro თემა. აი აქ არის, როგორც ხედავთ, გადმოწერილი და პირდაპირ ესეც შეგიძლიათ ჩააგდოთ და გადმოიტანოთ იუნიტისში. კაი. მოდი ახლა როგორ უნდა დავამატოთ, აი მაგალითად ახტომისას, რამე მექანიკისას კონკრეტული საუნდის, კონკრეტული ხმა. პირველ რიგში ჩვენ players მოვნიშნავთ და მე დავამატე უკვე, მაგრამ მოდი წავშალოთ და განახებთ. ჩვენ players მოვნიშნავთ და add კომპონენტი, რომელიც უკვე მოგეხსენებათ, სხვადასხვა კომპონენტების დამატების საშუალებას გვაძლევს ჩვენ ობიექტებზე, დავაჭერთ და აქ უნდა მოვძებნოთ search box-ში audio source. ეს audio source. ამ audio source-ის გარეშე
ხმა არ ექნება თქვენს მექანიკებს და არც თქვენ players, მოკლედ არაფერს, ეს აუდიო source-ი საჭიროა იმისთვის, რომ ხმა გქონდეს. ეს ბევრი რაღაცეებისგან შედგება და მე ცალკე ვიდეოში აუცილებლად ყველაფერს აგიხსნით, თუმცა ეხა ამ ვიდეოში პირდაპირ განახებთ, როგორ კეთდება მარტივად. ამ jump 11-ს მოვკიდებთ ხელს და იქ აუდიო კლიპში ჩავაგდებთ პირდაპირ. ძალიან მარტივად, თუმცა ეხაც რო დავაჭიროთ, ხმა შეიძლება გქონდეს, მაგრამ ინტროსავით იქნება არ გაჩერდება ხმა, იმიტომ რომ play on awake-ია დაყენებული. ეს play on awake-ი, რა თქმა უნდა, არ გჭირდება, მე გჭირდება მხოლოდ როცა ავხტები, მაშინ იყოს ეს კონკრეტული ხმა. ამისთვის უნდა გამოვიყენოთ ჩვენი სკრიპტი, player script-ი, სადაც jumping-ი გვაქვს გაწერილი. მოდი გავხსნათ player script-ი. და update-ში როგორც ხედავთ, აქ არის ჩვენი ლოგიკა, რომ თუ jump ღილაკს დავაჭერთ, მაგრამ space, ჩვენ შემთხვევაში ვხტებით, ხო? დავფრინავთ, რავი, რაც გინდა ის დაარქვით. ამიტომ პირდაპირ აქ უნდა დავუწეროთ კოდი, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ეფექტი გქონდეს, sound ეფექტი გქონდეს. და ძალიან მარტივია, უბრალოდ კომპონენტი უნდა გამოვიყენოთ. get component მეთოდი, როგორც rigid body-ზე გავაკეთეთ და ამ შემთხვევაში კომპონენტის სახელი audio source იქნება, რომელიც დავამატეთ. ესე ფრჩხილებს დავუწერთ, წერტილი და აქ უკვე შეგვიძლია დავუწეროთ, რომ გვინდა რომ play გააკეთოს, ანუ დაუკრას ჩვენი ეფექტი და ეს ყველაფერი საშუალებას გვაძლევს, რომ როცა jump ღილაკს დავაჭერთ, გარდა იმისა, რომ ავხტებით, არამედ უკვე audio source-იც გვექნება, ხო? ანუ რაღაც მუსიკის ეფექტიც გვექნება და ეხლა დავტესტოთ, მოდი შევინახოთ ეს და play-ს დავაჭიროთ. იმედია გაიგებთ ხმას. ნახოთ. როგორც ხედავთ, ვიცი გესმით თუ არა, დიდი იმედი მაქვს რომ კი. როცა ვხტებით, მოკლედ აუდიო ეფექტი გვაქვს. ძალიან ამაღიზიანებელი ხმა, მე მგონი ჩემი აზრით, თუმცა მნიშვნელობა არ აქვს, თქვენ შეგიძლიათ უკეთესი ნახოთ. ყველას ერთნაირი მეთოდი აქვს აბსოლუტურად. და ხმა თუ არ გესმით, game view-ში გადადით და შეიძლება ეს mute audio გაქვთ მონიშნული, ხანდახან ხდება ხოლმე. და ეს გამოვხდეთ მოკლედ. ხო, ეხა intro როგორ უნდა დავამატოთ, ხო? intro რომელიც სულ იქნება ჩვენს თამაშში. ინტროს დამატება უფრო მარტივია, უბრალოდ რაღაც game object-ი გვჭირდება, ცარიელი პირველ რიგში, სადაც იმ audio source დავაესაინებთ, ასე ვთქვათ. და მოდი იქ იერარქიაში create empty გავაკეთოთ. ანუ ცარიელ game object-ს ვქნით, game objects და მოდი დავარქვათ music. ამ music-ს როგორც გითხარით, ასევე ჭირდება audio source-ი, ამიტომ მოვნიშნავთ ამ music-ს და inspector-ში add components დავაჭერთ და ძებნაში ჩავწერთ audio source და დავამატებთ. audio source-ი გვაქვს, პირდაპირ ეხა ჩავაგდებთ ამ intro-ს აქ audio კლიპში, play on awake-ს დავტოვებთ, იმიტომ რომ როცა დაიწყება თამაში გვინდა რომ დაუკრას და მეტი არაფერი არ გვჭირდება, არც კოდის დაწერა, იმიტომ რომ ეს მუსიკა სულ უნდა უკრავდეს და უკრავდეს. ჯამპის შემთხვევაში კონკრეტულად როცა ვხტებით, მაშინ გვინდოდა, ამიტომ დაგჭირდა სკრიპტის გამოყენება, ხო? და ეხლა მოდი დავაჭიროთ მოკლედ. და ვნახოთ ხმა თუ გვაქვს თამაში. დავუკვირდით ესმით. ინტროს გვაქვს და ახლა ასევე შეგიძლიათ ანალოგიური მეთოდით გააკეთოთ რაღაც სოლისტროს რაიმე ეფექტი. ამისთვის უბრალოდ აუდიო source-ი დაგჭირდება და სადაც სროლა გვაქვს გაწერილი, იმ კოდში შეხვალთ და იქ დავუწერთ, როგორც აქ გავაკეთეთ get component audio source play. სულ ესაა, რაც მინდოდა მე თქვა. ხო, კიდე ერთი დეტალი, ეხლა ამ თამაშს ბევრი რაღაც აკლია. მაგალითად, არ გვაქვს ჯერჯერობით მენიუები და ამ მენიუებზეც გადავალთ ძალიან მალე. თუმცა თუ მაინც გინდათ, რომ თქვენი პირველი პროექტი შეიძლება იყოს ბევრისთვის და გინდათ, რომ გქონდეთ კომპიუტერში ან მეგობრებს გაუგზავნოთ, ან თქვენით გაერთოთ, ან პორტფოლიოში ჩააგდოთ, ამისთვის აქ ფაილში შევდივართ, build setting-ში და ეს სცენა აუცილებლად უნდა იყოს აქ დამატებული, თუ არ არის, უბრალოდ აქ add open scenes დააჭერთ
ანუ Windows-ი, Mac-ი, Linux-ი მონიშნული მაქვს და build-ს დავაჭერთ აქ. ჩვენ ადგილს მოგხსოვს, სადაც უნდა დავბილდოთ და შევინახავთ და დავასეივებთ და ფოლდერში შეიქმნება ჩვენი ფაილი აპლიკაციის სახით, რომელიც შეგვეძლება ჩავთოთ, გავუშვოთ და ვითამაშოთ. მოკლედ, მადლობა ყურადღებისთვის. იმედია ჩვენი პირველი პროექტი მოგეწონათ, დააკომენტარეთ თქვენი აზრი, მოგეწონათ თუ არა, რას ფიქრობთ საერთოდ, როგორც გითხარით, შემდეგი პროექტი იქნება უკვე 3D და ზოგადად შერეულად გავაკეთებ ხოლმე 2D-საც და 3D-საც, იმიტომ რომ მინდა რომ ორივე თემატიკას შევეხოთ და კიდევ ერთხელ თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოეწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარისყილა კი, რო არ გამოგჩეთ ახალი ვიდეოები. მადლობა და დროებით.